მოგესალმებით ჩემს Unity ტუტორიაში და დღეს უნდა ვისაუბროთ რამდენიმე სტრინგების ფუნქციაზე. სტრინგი გააჩნია თავიანთი ფუნქციები, რომლებიც შეგვიძლია გამოიყენოს და გაიმარტივოთ ცხოვრება, ამიტომ მოდი შევუდგეთ პირდაპირ საქმეს და შევხედოთ აბა რა ხდება. მოდი პირველ რიგში ბონუს დავწერთ console.read key, ეგრევე რომ არ გაითიშოს პროგრამა, console.read key, ესეც ასე. და მოდი დავუშვათ მაგას string ვსვლადი და აქ არის ჩემი სახელი. მოდი დავწეროთ აქ დღეს რა იქნება ჩემი სახელი? ზუკაზუნი. ესეც და დავუშვათ მაგ კიდე ჩემი ნომერი. ნომერი იყოს 751, რაღაც ესეთი და ეს არის ჩემი ნომერი. ახლა ერთი რა შემიძლია გავაკეთო მაგალითად string-ს რა ფუნქცია აქვს, ხო? მაგალითად შემიძლია ავიღო რა string-ი, დავხეთ ჩემი სახელი, full name, წერტილი და დავწერო insert. Insert ნიშნავს რაღაცის ჩამატებას. რაღაც ჩასამატებლად პირველ რიგში უნდა ავირჩიო საიდან მინდა დავიწყო მაგალითად. აქ მინდა ჩავამატო რაღაცა აქ თუ აქ. საერთოდ პროგრამირებაში ასვლა იწყება 0-დან, ამიტომ პირველი ასო იქნება 0. ამ დასაწყისში თუ მინდა რაღაცა ჩავამატო, დავწერ 0-იანს. და შემდეგ რაც მინდა დავუშვათ, აი ds დავწერ. და მოდი ამას ჩავსვამ სხვა string-ში. string as დავახო. და მოდი გამოვიტანოთ ეს ყველაფერი console-ში. console.write line a. და როგორც ხედავთ, ჩემი სახელის წინ დაეწერა hashtag. ახლა ეს შემიძლია მაგალითად შევსვა 0 1 2 3 მეოთხე ასო ჩავსვა. შემიძლია შუაში ჩავსვა, შემიძლია ბოლოში ჩავსვა. აი ეგერ ზუკ და მესამე ასოს შემდეგ ჩაწერა ეს hashtag. ამიტომ მოდი ახლა ამას დავწერ. ჩვენ კიდე შეგვიძლია ხირსექსმერის რაღაც დავწეროთ, ნებისმიერ რაღაცა და იმუშავებს. კაი, შემდეგი რაღაც გვაქვს, მაგალითად ერთ-ერთი ფუნქცია ეს არის მოდი full names დავწერ და ეს არის replace. მოდი აქ full names არ გავაკეთე, დავწერ ნომერს. დავშვათ ეს ნომერი ჩავწერე. ეს ნომერი ჩავწერე და მინდა ამ space-ების მაგივრად მეწეროს ტირები. ტირები მინდა მეწეროს და replace-ში დავწერ ჯერ რისი შესვლა მინდა. ეს არის space-ი, ამიტომ string-ში ჩავწერებოდა ერთ გამოტოვებულ ადგილს და შემდეგ რად მინდა გადავაკეთო. და ეს ახალი ნიშნულობა იქნება ჩემთვის ტირა. მოდი ამას ვიზამ და write line-ი აგერ plus გამოვიდა. ეს ასე გამოიტანა ჩვენი ნომერი, space-ების საშუალო და ჩაწერა ტირები. ესეც ასე. ჩვენ კიდევ ასე შეგვიძლია დავაცალკევოთ ჩვენი სახელი და გვარი, დავწერა string first name და დავწერ full name წერტილი substring. Substring-ი არის მთლიანი string-ი და რაღაც ნაწილის ამოღება. ამიტომ რო დავწერო ახლა მაგალითად ჯერ მინდა დასაწყისი 0-დან დავიწყებ, ანუ პირველი ასო, მე მინდა სად გავჩერდე ხო? რამდენი ასოიანია ზუკა 4. ეს იქნება ჩემი სახელი და მოდი აბა გამოვიტანოთ first name. და ეს ასე გამოვიტანა ჩემი სახელი. მოდი ახლა ანალოგიას გავაკეთებ ჩემს გვარზე string last name და ეს არის full name წერტილი substring 4-დან 4-დან ბოლომდე კიდე 4 მე რა ვთვლო 8. და მოდი გამოვიტან console.write line. ეს იქნება last name. დიდას დავიწყო. აქ იყოს last name. და მოდი აბა ვცადოთ ამის ჩარტო. და შემეშალა. მოდი გავთიშოთ ეს პროგრამა, აგერ დავაჭერთ telgilaks, დავბრუნდეთ. აქ წერ 4-ის მერე რამდენი ასო მინდა გადავთვალო და ეს არის 4. ამიტომ დავიწყე მე-4-დან, გადავთვლი 4-ს. მოდი გავაკეთებ ახლა იგივე რაღაცას ჩართო ამ პროგრამას. ზუკაზუ. ხო, მოგდეთ შემეშალა, ეს არის 0 1 2 3 4 მე-4 ასო ყოფილა აი ეს space-ი. მოდი დავწერ 5-ს. ეს ზუკა და ზუნ. და დანარჩენი რა ვიცი შეგიძლიათ full names-ო დავწერთ და წერტილს გიჩვენებთ ყველანაირ ფუნქციას შეგიძლიათ გამოიყენოთ რამდენიმე, თუმცა ამის მეტი ჯეჯერობით გონი საჭირო არ არის. საკმარისია ეს. ამიტომ დღეისთვის იყო ჩემი ვიდეო და შემდეგ ვიდეოში დაგიბრუნდებით.